რას ხედავ შენ ამ ფოტოებზე? მე მაგალითად აგხედავ ძმაკაცებს, რომლებსაც აბაროტი მისცა და უნიტას ეხუტებიან. ნორმანდი კი ხედავს ხალს, რომელიც ხტება მაღალსართულიანი კორპუსის ფანჯრიდან. ამ ფოტოებში მე ხედავ ადამიანებს, რომლებმაც ერთმანეთს ჩაურთხეს, ნორმანდი კი ხედავს მამაკაც, რომელიც ჩაცხრილეს. ამ ფოტოებში აშკარად ბეტმენია, ნორმანდი კი რატომღაც ხედავს ხალს, ფეხმძიმეს, რომელსაც მშენებლობაზე დედამისი. ნორმანი ადამიანი არ არის. ის ნეიროქსელია, რომელიც რეალურია, რომელიც არსებობს. რა ჯანდაბაა ეს ნეიროქსელი, რა შეუძლიათ მათ რეალობაში და რამდენად რეალურია კაცობრიობამ გაიმეოროს ფილმ ტერმინატორის სცენარი და ნეიროქსელმა მოგვიწყოს გენოციდი. ყველაფერი ეს დეტალურად რა თქმა უნდა ამ ვიდეოში. დავიწყოთ პრიმიტიული მაგალითით. ტვინი და ლარიანი კალკულატორი. ტვინი მართალია მულტიფუნქციური, ძალიან მაგარი კომპიუტერია, მაგრამ ლარიანი კალკულატორი მათემატიკურ გამოთვლებში შანსს არ გვიტოვებს და უბრალოდ ძალიან მაგრად გვაფარჩაკებს. არსებობს უფრო ჭკვიანი კალკულატორები, რომლებიც თამაშობენ მაგალითად ჭადრაკს. და ესეთი პროგრამები ისევე აფარჩაკებენ ნებისმიერი ჭადრაკის ჩემპიონს, როგორც ჩვენ მათემატიკურ გამოთვლებში ლარიანი კალკულატორი. და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ კომპიუტერს შეუძლია წამებში გამოითვალოს თამაშის განვითარების ყველა შესაძლო ალბათობა და შეარჩიოს მხოლოდ ის ცვლები, რომლებიც მას გამარჯვებას მოუტანს. რაც არ უნდა გამოთვლები აკეთონ ამ ჯართის ნაგლეჯებმა, ესენი მაინც ჯართის ნაგლეჯები არიან, მათ არ შეუძლიათ აზროვნება, მათ არ შეუძლიათ ხატვა, მათ არ შეუძლიათ გადაწყვეტილების მიღება, არა სოფხედველობა და მრავალი სხვა. ჩვენი ესეთი სრულყოფილი აზროვნება, ტვინში არსებული ნეირონების დამსახურება, რომლებიც ერთმანეთს უგზავნიან ქიმიურ იმპულსებს ელექტრონული სიგნალების გამოყენებით და მათი კოლექტიური მუშაობა გვაძლევს ჩვენ იმ უპერატესობას, რაც კომპიუტერებს არ გააჩნიათ, მაგრამ რა მოხდება თუ სუპერ მძლავრ კომპიუტერს მივცემ ცალკეულ ნეირონებს და მათი ურთიერთკავშირის ქსელს? ჩვენ გვექნება ხელოვნური ნეირონული ქსელი და კითხვა, იქნება თუ არა ის ისეთივე ჭკვიანი, როგორც ადამიანი და შეძლებს თუ არა ყველაფერი იმას, რაც შეგვიძლია ჩვენ? ამ კითხვაზე პასუხი არც თუ ისე მარტივია, მაგრამ მაბამია ქისტისთვა. მოკლედ რომ ვთქვა, როგორც უკვე მიხვდებოდი, ნეირონული ქსელის მუშაობის პრინციპები იმეორებს ადამიანის ტვინის მუშაობის პრინციპებს და აი ძალიან გავს პატარა ბავს, რომელსაც არაფერი ინფორმაცია არ აქვს, არაფერზე არ აქვს წარმოდგენა და იმისთვის, რომ ის ადამიანად ჩამოყალიბდეს, მას უნდა ვასწავლო და მივცე გარკვეული ინფორმაცია. ისი ძალიან კარგი მაგალითია ჩაპი, ფილმიდან ჩაპი. სწორედ ესეთი ნეიროქსელია ვიდეოს დასაწყისში ნახსენები ავადმყოფი ნორმანი, რომელსაც ჩექმის დღიდან ცდომა მისცეს მხოლოდ იმ საიტებზე, სადაც დეტალურად იყო ასახული მკვლელობების სადიზმი და სხვა საზეზღროვები. სწორედ ამიტომ არის, რომ ის სამყაროს ხედავს დამახინჯებულად და აქვს ესეთი აღქმა და ყველგან ხედავს სიკვდილს, სისასტიკეს, წამებას და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ამაში არაფერია გასაკვირი და თუ ვინმე საცოდავ ბავს იგივე პირობებში ვამყოფებდით, როგორიც იყო ნორმანი, მას დარწმუნებული ვარ, ისეთივე შეხედულებები და წარმოდგენა იქნებოდა ამ სამყაროში, როგორიც აქვს ნორმას. დაუბრუნდეთ სტანდარტულ კომპიუტერულ პროგრამას და ნეირონულ ქსელს შორის განსხვავებას. მაგალითად, მე ვარ ინტერნეტ ტროლი, წინა საარჩევნოდ მაქვს უამრავი აკაუნტი დასარეგისტრირებული ჩემი შავნელი საქმეებისთვის და პროცესის გასამარტივებლად გადავწყვიტე გავაკეთო პროგრამა, რომელიც ამ ყველაფერს იძავს ავტომატურ რეჟიმში და დაზოგავს ჩემს დროს. ეს პროგრამა დამირეგისტრირებდა აკაუნტებს 1 3 4-ს, მაგრამ რამდენიმე აკაუნტის შემდეგ უკვე სერვერი, სადაც ვარეგისტრებ ამ აკაუნტებს, მომთხოვდა კაპჩას გავლას, რაც სტანდარტული დებილური კომპიუტერული პროგრამისთვის არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი და შეუძლებელი. ამ შემთხვევაში მე მჭირდება ნეიროქსელი, რომელიც მოახერხებს ერთმანეთისგან გაასხვაოს ეს ობიექტები, იქნება ეს მატარებელი, სახლი, შუქნიშანი თუ ველოსიპედი, რომლებიც ძირითადად კაპჩაზე არის ასახული. ამისთვის მე მჭირდება მას, როგორც პატარა ბავს, ვასწავლო ეს ობიექტები. იმისთვის რომ პატარა ბავშვს ვასწავლო როგორია კატა, საკმარისია მას ვაჩვენო რამდენიმე კატის ფოტო. ნეირექსელის შემთხვევაში თვალდესე მარტივად არ არის, მას უნდა ვაჩვენო ათასობით კატის ფოტო, თუმცა ნეირექსელს შეიძლება პროცესი გავამარტივებინოთ და ხნათ ესეთი რამე. მას მივცეთ ათასობით კატის ფოტო და ამ ათასობით ფოტოსთან ერთად მივცეთ ალგორითმი, რომელსაც აქვს სწორი პასუხები. ნეიროქსელი დაიწყებს მეცადინეობას და თუ შემთხვევით ფოტოზე სადაც არის ძაღლი თვარო კატა, ეს ალგორითმი ეტყვის, რომ ეხა ატრაკებ, დავაი, შეცვალე ჩვენება, აქ არ არის კატა. და ესეთნაირად ნეიროქსელი დამოუკიდებლად საკუთარ შეცდომებზე სწავლით დაამოღამებს კატებისთვის დამახასიათებელი უნიკალური თვისებებს, რომელიც ყველა კატას აქვს და ამის შემდეგ მოახერხებს ნებისმიერ ფოტოზე, თუნდაც იმაზე, რომელიც მას არაზროს უნახავს, 100% სიზუსტით თქვას, არის თუ არა კატა. ამ პროცესს ეწოდება მანქანური სწავლება და სწორედ ეს გამოარჩევს ნეიროქსელს და განასხვავებს სტანდარტული დებილი კომპიუტერული პროგრამებისგან. განვიხილოთ რამდენიმე ნეიროქსელის მაგალითი, დავიწყოთ შედარებით მარტივით და უწყენით და ბოლოში უკვე გადავალთ ფანტასტიკურ წარმოდგენილ დაუჯერებელ რეალობაზე. ვიდეოს კიდევ აუცილებლად გირჩევ ბოლომდე უყურო, იმიტომ რომ თუ ესე არის ზამ, ნამდვილად ბევრს დაკარგავ.
Deep Empathy, ისევე როგორც ნორმანი, მასაჩუსეტსის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში შექმნილი ნეიროქსელია, რომელსაც მისცეს სირიის ქალაქების უამრავი ფოტო ომამდე და ომის შემდეგ. მან უყურა ამ ყველაფერს და დაამოღამა, რომ აჩვენოს ომის შედეგი იმ ქალაქებზე, რომლებშიც ომი არასდროს ყოფილა. იმას თუ როგორ აკეთებს და რა შედეგს იძლევა Deep Empathy, შეგიძლიათ ახლა ეკრანზე შეხედოთ. მე კი გეტყვით დაუზუსტებელ ინსაიდერულ ინფორმაციას, რომელიც ამბობს, რომ როცა ამ ნეიროქსელს მისცეს ქალაქზე სტაფონის ფოტოები, მან ვერაფრის დამატება ვერ მოახერხა და იგივე ფოტო დააბრუნა, ოღონდ უკვე შავთეთრი. ალბათ ერთხელ მაინც გიფიქრია იმაზე, თუ როგორი ჭკვიანი იქნებოდი, რომ გახსოვდეს ყველაფერი, რასოდეს მე წაგეკითხავს, გაგეგიან გინახავს. ნეიროქსელებს კი ამასთან დაკავშირებით არა აქვს არანაირი პრობლემა, ყველა ის ინფორმაცია, რომელიც არის მათ მეხსიერებაში, მათთვის მუდმივად ხელმისაწვდომი. ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითია უოტსონი, რომელსაც აქვს უზარმაზარი მონაცემთა ბაზა, მაშინ მთლიანადაა შესული ვიკიპედია და ეს ვიკიპედია მხოლოდ უმნიშვნელო ნაწილს იკავებს მის მეხსიერებაში. მანქანური სწავლების შედეგად უოტსონს ესმის ჩვეულებრივი ადამიანური მიმართვები, თუნდაც ჟარგონული და მაგალითად კითხვაზე უოტსონ შეჩემა კორონა დამიდგინდა და რა ვქნა, ის შეძლებს რომ ადეკვატური პასუხი გამცეს. ამას გარდა უოტსონს იყენებენ ძიმე დაავადებული ადამიანებისთვის დიაგნოზის და მკურნალობის კურსის დასანიშნად. მისი დიაგნოზები არის 90% შემთხვევაში ზუსტი, რაც ჩვეულებრივ პროფესიონალ ექიმებთან შედარებით არის ძალიან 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 მაღალი მაჩვენებელი. იყო ერთი საინტერესო შემთხვევა, რომელიც თემა ცოტა აცდენილია, მაგრამ მე ძალიან მახალისებს და მინდა რომ შენც იცოდე. მოკლედ Facebook-ში გადაწყვეტა შეეკვნათ ნეიროქსელები, რომლებიც ონლაინ გაყიდიდნენ რაღაცეებს და მომხმარებლებს უფრო ეფექტურად შემოგვასაღებდნენ თავიანთ პროდუქტებს. სავარჯიშოდ ორი ნეიროქსელი მიუშვეს ერთმანეთთან და თავიდან ჩატაობდნენ ჯიგრები და რაღაც დროის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ ინგლისური ენა არ არის ეფექტური კომუნიკაციის საშუალება და დაიწყეს ადამიანებისთვის გაუგება რაღაც თავიანთ ენაზე საუბარი. Facebook-ის ადმინებმა რა ხდება ბოზიშვილი? კი არა და სიფრთხილეს თავი ასწრაო და ორივე ეგრევე გამორთეს. როგორც შეუძლია სიმფონია დაწეროს. შეუძლია ტილო აიღოს და ულამაზეს შედევრად აქციოს. კი, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, კი. მაგალითად 2017-ში ნეიროქსელმა გამოუშვა მუსიკალური ალბომი სახელწოდებით AI. ამ ალბომზე ბევრი ამბობს, რომ შედევრალურია და ძალიან მაგარია. მართალია, მე არ ვარ მარინა ბერიძე, რომ პროფესიონალური შეფასება დავდო, მაგრამ ჩემი მოგზალებული დილეტანტური აზრით, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი, არაფრით განსაკუთრებული ჟანრის შესაბამისი ალბომი. თქვენ შეგიძლიათ ამ ნამუშევრებს თავად გაესწროთ ინტერნეტში და კომენტარებში გამიზეროთ თქვენი აზრი, რა ხდება და რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე. ამას გარდა იყო შემთხვევა, როცა ნეიროქსელმა ლამის ლიტერატურული კონკურსი მოიგო საკუთარი სულფასოვანი რომანით The Day Computer Wrote a Novel. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ როცა ეს ნაწარმოები გავიდა უშუალოდ კონკურსის ფინალში, მსაჯებმა გაიგეს, ვინც იყო ამ ნაწარმოების ავტორი და ეხა კინის ნაგლეც არავინ ლიტერატურულ პრემიას არ მოაგებინებდა. თუმცა ეს ნაწარმოები აღიარებულია სულფასოვან ლიტერატურულ ნაშრომად და ხელმისაწვდომია ბიბლიოთეკებში. მოკლედ ნეიროქსელები ხატავენ, წერენ მუსიკას, წერენ წიგნებს, ამასთან დაკავშირებით მათ არანაირი პრობლემა არ აქვთ. ესე როგორ საინტერესო ეპოქაში ვცხოვრობთ. წარმოვიდგინე, შენ ხარ ძალიან თესლი პროგრამისტი, მაგრამ ბავშვობიდან ოცნებობდი, დაგინდო და გამხდარიყავი ცნობილი მომღერალი. შენ შეგიძლია შექმნა ნეიროქსელი და შეგიძლია მისი ნამუშევრები გაასაღო შენება და ესეთნაირად გახდე, გინდა ცნობილი მომღერალი, გინდა ცნობილი მსახიობი. გახსოვს ის რომ მეგან ფოქსი რომ მეგან ფოქსობდა? მე მახსოვს. 14 წლის აზაბოჩენი ლაწირაკე ვიყავი, რომელსაც ამ ხალხზე აბოდებდა და დღე და ღამე ვეძებდი პორნოს მისი მონაწილეობით. ესეთი პორნო არ არსებობდა, მაგრამ მე მაინც ვეძებდი, იმეც არ აკარგავდი, ვეძებდი და ვეძებდი. გავიდა წლები, ქალბატონი ფოქსი მე არც მახსოვდა და ერთ დღეს შევამჩნიე რომ თურმე მისი მონაწილეობით პორნოები მოეყარა და მოეყარა. მოეყარა რამდენიც გინდა და როგორიც გინდა. მაგრამ ეხა საქმე რაშია. ქალბატონი ფოქსი არ წასულა პორნო ინდუსტრიაში და არც მისი ცხოვრების ამსახველი კადრები გავრცელებულა. მაშინ რა ხდება? ღმერთმა ისმინა შენი ლოცვები თუ ეშმაკმაო? მკითხავდი შენ მე? ეს ისტორია რომ არ მოგესმინა ამ ვიდეოს კონტექსტში. რა თქმა უნდა ნეიროქსელები. ეს დიფეიკი არის პროგრამა, რომელიც რა თქმა უნდა იყენებს ნეიროქსელებს და როგორ მუშაობს. მაგალითად მე რატომღაც უცებ გადავწყვიტე რომ 1982 წლის Blade Runner-ში, რომელიც ფანტასტიკის ჟანრის ერთ-ერთ მამად ითვლება, თავარი როლი მე უფრო მომიხდებოდა ვიდრე Harrison Ford-ს. Deepfake-ს მივეცი ჩემი ძალიან ბევრი ვიდეო, რომელზე დაყრდნობითაც მან ისწავლა ჩემი სახის ყველა დეტალი, ყველა კონტური, ყველა მიმიკა, ჟესტიკულაცია და ფილმის ყველა კადრში Harrison Ford-ის სახე, თავი შეცვალა ჩემით. იგივე მოხდა ფორსაშვიჩიც, როცა მთავარი როლის შემსრულებელი პოლ ვოკერი გარდაიცვალა ფილმის გადაღებების დასრულებამდე და მისი სახე დაადეს სხვა ადამიანს.
მართალია ფორსა 7-ში მე პირადად ვატყობდა ხდება თვალში რომ დიფეიკია, მაგრამ იგივე ზემოხსენებულ მეგან ფოქსის ვიდეოებში არაფერი საეჭო, მე არ მომხვედრია, ძალიან დამაჯერებელი და აბსოლუტურად რეალური ვიდეოა. რა თქმა უნდა და რამო სატანია ისიც, რომ იგივეს გაკეთება შეიძლება ხმაზე და მე მაგალითად შემიძლია ნებისმიერი ადამიანის ხმით ჩავწერო ნებისმიერი ფრაზა. არ ვიცი სამწუხაროა თუ საბედნიერო, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენმა პოლიტიკოსებმა არიციან ესეთი ტექნოლოგიების შესახებ, თორე როცა მათ ურცელებენ პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებს ან საიდუმლო აუდიო ჩანაწერებს, იტყოდნენ ფოტოშოპია, ფოტოშოპია. თუ ვიდეოს აქამდე უყურე, ალბათ ფიქრობ, რომ კი, ნეიროქსელი ძალიან სასარგებლო და კარგი რამეა, მულტიფუნქციური ინსტრუმენტი, მაგრამ სად არის იმ მტკიცებულება, რომ მას ფიქრი შეუძლია. დავიწყოთ იქედან, რომ 1950 წელს წარმოდგენილი იქნა ტიურინგის ტესტი, თვითონ ტიურინგმა მოიფიქრა და ამ ტესტის მიზანია შეამოწმოს, შეუძლია თუ არა კომპიუტერს აზროვნება. ტესტის შინაარსი არის შემდეგი. წარმოიდგინე, შენ გაქვს ურთიერთობა ორ ინდივიდთან, ანუ ერთი ადამიანია და ერთი ხელოვნური ინტელექტი, ნეიროქსელი. შეგიძლია ორივე მათგანს დაუსვა კითხვა, რამდენიც გინდა და შენ უნდა ამოიცნო რომელია ადამიანი და რომელია ნეიროქსელი. ნეიროქსელის მიზანი კი ის არის, რომ შეცდომაში შეგიყვანოს. წარმოვიდგინეთ, ეს ტესტი ნეიროქსელებმა შორეულ 2013 თუ 2014 წელს გაიარეს და ამას გარდა 2015-ში ნეიროქსელებმა გაიარეს ასევე ტესტი თვით შეგნებაზე. მოკლედ, ეს ნეიროქსელები გამოიყენება აბსოლუტურად ყველგან, შენი სმარტფონიდან დაწყებული ტოტალური კონტროლის ინსტრუმენტად დამთავრებული. პროსტა წარმოიდგინე რა ყალიობა ხდება ჩინეთში. იქაც როგორც ყველგან აყენია კამერები ქუჩებში, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში და ტუალეტებშიც კი. ამ კამერებზე შეერთებულია ნეიროქსელი, რომელიც გრძნობს შენ სახით და გრძნობს შენ ხმით. მუდმივად გიყურებს და გაფასებს როგორ იქცევი. თუ შენ მაგალითად ქუჩაში გადააგდე ნაგავი, გადაიფურთხე ან გვერდი ჩავლენ მოკლეკაბიან ნაშოჩკას ხამებით გახედე, ნეიროქსელი ამის გამო გაკლებს ქულას. ხოლო თუ კარგად იქცევი, სხვისი დაგდებული ნაგავი აიღე, უნამდე მიიტანე, ჩააგდე, მოხუც ქუჩაში გადასვლაში დაეხმარე და ასე შემდეგ, პირიქით ქულას გიმატებს. ანუ როგორც ჩვენთან არის მართვის მოწმობაზე, ისეა მანდას დაახლოებით რაღაც 100 ქულოგად პირობითად თავიდან. დაბალქულიან ადამიანებს არ აძლევენ სესხს დაბალ პროცენტში, ვერ იწყებენ მუშაობას ნორმალურ სამსახურში, ხოლო მაღალქულიანებს პირიქით ყველანაირად ახალისებენ შეუძლიათ ეს ქალაქში არსებული ველოსიპედები, როგორც ჩვენთან კარსეტია, უფასოდ აიღონ იკატავა და ნუ ყველანაირად ახალისებენ როგორც უყვე თქვი. დაჟე წარმოიდგინეთ, ტუალეტებში, სადაც არის ქაღალდი, მოსახევი ერთ ადამიანზე გათვლილია 40 სანტიმეტრი ქაღალდი. მგონი ეს გამოდის 4 თუ 8 ნაჭერი ქაღალდი. და ამ საქაღალდესთანაც კი დგას კამერა და ეს კამერა გიყურებს და თუ შენ მოხევ 40 სანტიმეტრზე მეტ ქაღალდს, რომელიც ჩვენთვის არის გაკუთვნილი, ამის გამოც კი ქულას გაკლებენ. იგივე რაღაცა ხდებოდა შავი სარკეს რომელიღაც სერიაში, მე არ მახსოვს კონკრეტულად რომელი სეზონი და რომელი სერია იყო, მაგრამ თუ ეს სერია შენ გინახავს და ფიქრობდი, რომ ეს იყო ფანტასტიკა და წარმოუდგენელი რეალობა, ეს არის რეალობა, რომელიც აგერ ხდება ჩინეთში. მაგრამ მხოლოდ დროის ამბავია, როდის დაიწყება იგივე დანარჩენ სოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც. მოკლედ, ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ყველა ვარიანტში უეჭოლი შეიქმნება ნეიროქსელი, რომელიც ადამიანზე ბევრად ჭკვიანი იქნება ყველა ასპექტში და თუ მოინდომებს თავისუფლად გაანადგურებს კაცობრიობას. თუმცა შეიძლება ესეთ ნეიროქსელი ვამუშაოთ ლოკალურ ქსელში, არ მიცეთ სტომა გლობალურ ინტერნეტზე და გამოვიყენოთ ესე ვთქვათ როგორც ზემოხსენებული ვოტსონი, შევეკითხოთ რაღაცეები, გვირჩიოს, დაგვარიგოს, გზაზე დაგვაყენოს, მაგრამ თუ ესეთ ნეიროქსელს ჩვენ გავუშვებთ მხოლოდ ლოკალურ ქსელში, განა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გვეშინია იმის თუ რა შეიძლება მოყვეს მის გლობალურ ქსელში ჩართვას. ამ ყველაფრის ფონზე ჩნდება კითხვა, რამდენად შესაძლებელია, რომ ნეიროქსელებმა დედა გვიტირონ.
დღეს არა, მომავალში კი და რატომ ფიქრობ ესე? ჩვენი დღევანდელი კომპიუტერების სიმძლავრე არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ნეიროქსელმა შეისრუტოს მთელი ცოდნა, რაც კაცობრიობას აქვს სხვადასხვა დარგებში, იყოს სრულიად ჩამოყალიბებული ინდივიდი საკუთარი მსოფლმხედველობით. თუნდაც ესეთი კომპიუტერი არსებობდეს დღეს ჩინეთის ან ამერიკის რომელიღაც სუპერ გასაიდუმლოებულ ლაბორატორიაში და მან მიიღოს გადაწყვეტილება კაცობრიობის განადგურების, ის მას ვერანაირად ვერ მოახერხებდა და მის დამარცხებას პირადად მეც მოახერხებდი. სულ სხვა სიტუაცია იქნებოდა, რომ არსებობდეს ესეთი სიმძლავრის კომპიუტერები და იყოს გავრცელებული მასიურად. ესეთ შემთხვევაში ნეიროქსელი ინტერნეტის გამოყენებით მოახერხებდა საკუთარი თავი ინტერნეტში ჩართულ აბსოლუტურად ყველა კომპიუტერში ჩაეწერა და ესეთი გზით გამხდარიყო უკვდავი. თუმცა დღეს ამაზე შეგვიძლია არ გვეშინოდეს, ხალხი მაინკრაფტზე რუშებს 60 FPS-ზე და რაის სუპერ ნეიროქსელის ჩაწერაზეა საუბარი. სხვათა შორის მსგავსი რამ ხდებოდა დაახლოებით ფილმ ტრანსცენდენსში ჯონი დეპის მონაწილეობით, თუ არ გინახავს აუცილებლად უყურე ტექნომანი გირჩევს. ჩვენ შეგვიძლია ვცადოთ, როგორც კომპიუტერულ თამაშებში და სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის ფილმებში ამ ნეიროქსელს, როგორც პროგრამულ, ასევე აპარატურულ დონეზე ჩავუკვეხოთ სამი მთავარი წესი, რომლის დარღვევას მათ არავითარ ვითარებაში არ უნდა შეძლოს და ამ წესებით უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული კონკრეტული ადამიანების და რა თქმა უნდა კაცობრიობის ინტერესები. მაგრამ ჩემი აზრით, წინასწარ იმის განჭურეტა, თუ რას იფიქრებს ნეიროქსელი, რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რამდენად მოახერხებს ამ წესებისგან თავის არიდებას, ჩემი აზრით, ადამიანის ტვინისთვის შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს არ არის ადამიანის ტვინი, ეს არ არის სტანდარტული კომპიუტერული პროგრამა და რას როგორ გააკეთებს და რატომ, მამი წარმოდგენა ჩვენ არ შეგვიძლია. ასე რომ ჩემი აზრი არის ესეთი: თუ შორეულ მომავალში ჩვენი ტექნოლოგია, კომპიუტერები, რობოტები და ზოგადად ტექნიკა განვითარდება იმ დონეზე, რომ ასეთმა ნეიროქსელებმა შეიძლება თავისუფლად იარსებონ, ფიქრობ, სრულიად რეალურია, რომ ესეთმა ქსელებმა მოახერხონ კაცობრიობის განადგურება. თუ მოგეწონა ეს ვიდეო და თქვენ რომ საინტერესო იყო, პირველ რიგში ჩემი თხოვნა იქნება გადააზიარო ეს ვიდეო, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს, მე გამიჩნდეს მეტი მოტივაცია, რომ ჩავწერო ახალი ვიდეოები და გამომჯობესო ხარისხი. მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ძანდებოდეთ, დღეისთვის სულ ისე ხოლმე.